Yeah. Let's go. We just gotta go hard. I go the hardest. I bring the pain. Not what you used to. It's all part of the game. Yeah, I just gotta go hard. I just gotta go hard. მე ვარ ნიკოლოზ კუტანიძე, პროფესიონალური MMA-ის მებრძოლი და 27 სექტემბერს გავმართავ გამა MMA 2-ზე ჩემს მეორე პროფესიონალურ ბრძოლას და დაუპირისპირდები სომეხ მებრძოლს. მზადება ჩაიარა იდეალურად, მყავდა ძალიან გამოცდილი გუნდი, რომელიც მეხმარებოდა ჩემს მომზადებაში, როგორც ჩემპიონთა აკადემიაში და ასევე ჯიმსამეთში გავიარე მომზადება იდეალურად. ვარ მაქსიმალურად ვსად ყველაფრისთვის, რაც შეეხება ჩემს მომდევნო ბრძოლას ახლა გამა MMA 2-ზე. მე ვარ ყველაფრისთვის ვსად, ასევე როგორც ჭიდაობისთვის, როგორც სტრაიკინგში და გვირდებით ძალიან სანახაობრივ ბრძოლას სისხლის ბოლო წვეთამდე და რაღაც სასწაულ ნოკაუტს შეიძლება ფეხის სახში გავატანო უბრალოდ თავისი წინა ჩანთაში ჩავიდო და ისე წაიღო სახში თავისი ფეხი. გამარჯობა. ჩემი სახელია ჰოვანეს გარაგიოზიანი. ეს ბრძოლა ჩემთვის პროფესიონალური დებიუტია, სადაც მე დავუპირისპირდები ქართველ მებრძოლს, ნიკოლოზ კურტანიძეს. ამ ბრძოლისთვის კემპი 2 თვის წინ დავიწყე, რაშიც ვილიამ არაქელიანი მეხმარება. მე წარმოვადგენ კლუბ Bravehearts და მინდა მადლობა გადავუხადო BFF-ის პრეზიდენტს, რადგან ეს ჩხუბი შედგა. მე ვუყურე და შევისწავლე ჩემი მოწინააღმდეგი სტილი. ვფიქრობ საინტერესო ჩხუბი იქნება. მე მაქვს გეგმა და ვაპირებ ამ გეგმას გავყვე. ვარჯიში დავიწყე 4 წლის ასაკში, ბორჯომში. თავიდან დავიწყე კრივით. შემდგომ გადავედი საცხოვრებლად უკრაინაში, სადაც დავეუფლე იქაურ საბრძოლო ხელოვნებას რუკაპაშკას. რის მერეს დავბრუნდი ისევ საქართველოში და შემდეგ შევდექი ტაილანდურ კრივს. მაგასთან ერთად პარალელურად ვარჯიშობდი ტაილანდურ კრივს და კაერს კინბოქსინგს. ასევე კინბოქსინგში გავჩერდი დაახლოებით 8 წელი, სადაც მოვახერხე მსოფლიო ჩემპიონატზე ამეღო ვერცხლი. ასევე შემდეგ წელს გავანახდი ოქროთ და 2021 წელს კიდევ ერთ მსოფლიო ჩემპიონატზე ავიღე ოქრო. MMA დავიწყე 18 წლის ასაკში, გადავედი პოლონეთში სავარჯიშოდ, კერძოდ ვროცლავში, ბონზაი MMA-ში. იქ დავიწყე MMA-ის ვარჯიში და გავმართე 4 ბრძოლა სამოყვარულო. ასევე გავმართე semi-pro კონტრა MMA-ში, ამით დავასრულე პოლონეთში ჩემი MMA-ის კარიერა, სადაც დავბრუნდი საქართველოში და გავაგრძელე სამოყვარულო ასპარეზი. ამ წელს მოვასწარე ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზიც და ჩამეტარებინა ჩემი პირველი სადებიუტო ბრძოლა პროფესიონალებში, სადაც ასევე სომეხ მებრძოლს დავუპირისპირდი და სადაც მოვიპოვე გამარჯვება 3 რაუნდიან დაწყებულ ბრძოლაში. MMA-ს ვაღმობ 2010 MMA-ზე 2017 წლიდან ვარჯიშობ. მანამდე სხვადასხვა სპორტით ვიყავი დაკავებული, როგორებიცაა ბოქსი, ტანვარჯიში და ძიუდო. MMA-ის ბრძოლების ყურებით დავინტერესდი, თუ როგორი იყო სხვადასხვა სტილით ბრძოლა. ამიტომ დავიწყე MMA-ზე ვარჯიში. ხოლო წონების დღეა, ვემზადებით წონის ჩასაბარებლად. ახლა ბოლო კილოგრამებს ვიკლებ. დაახლოებით 1 კილო დამრჩა. ფერებიც ბაგობთ. ფერებიც? რაც შეეხება ჩემ პირველ სადებიუტო ბრძოლას, რომელიც გავმართე GFC 31-ზე, ემოციების მხრივ რაც იყო, უკვე რადგან მქონდა გამოცდილება პროფესიონალებო ტაილანდურ კრივში და ასევე კინბოქსინგში, დიდად არ ვიყავი ემოციურად შეკრული, დაძაბული, მაგრამ მაინც ჩემთვის პირველი ბრძოლა სადებიუტო MMA-ში იყო განსხვავებული სამოყვარულოსთან, რადგან იყო 5 წუთიანი ბრძოლები, პარტერში იყო დამატებული როგორც სიდაყვები, ასევე მუხლების შემეძრო მემუშავებინა, რამაც უფრო გამხსნა მუშაობის დროს, მაგრამ საკმაოდ მძიმე მოჭიდავე იყო. ამიტომაც შეიძლება ითქვას, რომ პირველ ბრძოლაზე ცოტა გეგმის მიხედვით არ იყო წასული როგორც ჩვენ გვინდოდა, მაგრამ საბოლოოდ მაინც ჩვენს მხრივ დავალაგეთ მთლიანი ბრძოლა და ისე წავიდა როგორც ჩვენ გვინდოდა.
რა თქმა უნდა, ემოციურად ძალიან მოხარული ვიყავი, რადგან დებიუტი გამარჯვები დამთავრდა და საკმაოდ გამოსცილ მეტოკესთან, რომელიც სასაკი ჩემზე დიდი იყო და ასევე გაბარიტებითაც. არ არის დასამალიერო, ჩემი თავარი არაღი ლექიქებია და ასევე არ იქნება მაგისთვის დიდი გაოცება, როცა მაგას ფეხი მოხდება. მაგას ცოტა შემოუნახავ, თავიდანვე არ ვაჩენებ ჩემ თავარი არაღს, იმიტომ რომ შეიძლება არც გაგრძელდეს დიდი ხანი ბრძოლა თუ თავიდანვე ეგეთი დარტყმები მოხდა და რაც შეეხება ჩემ ზედმეტსახელს Iron Leg, რის გამოც შემარქვეს თავის დროზე, კიდე პატარა ასაკში, მსოფლიო ჩემპიონატზე დამჭირდა სულ 2 დარტყმა ფეხში, რომ დამემთავრებინა ბრძოლა. მის მერე Iron Leg მქვია და ხალხიც კარგად არის დარწმუნებული, რომ ჩემი ფეხი თუ ვიღაცას მოხდა, მან უკვე დასრულებულია მაგისთვის ყველაფერი. მომზადების პროცესში ყველაზე რთული ნაწილია წონის კლება, მაგრამ ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს. ყველაფერი კარგად დასრულდება. წონას ზუსტად ჩავაბარებთ. Она сама махнели, меня отошли это. Апел лемиваркен от най вообще чистата что. წონის ჩაბარებამდე უკვე 24 საათზე ნაკლებია დარჩენილი. 10.5 კილო უკვე დაკლებული გვაქვს და დარჩენილია 2.5 კილო დასაკლები. ახლა უფლი უკვე ფიზიკურად აღარ მოდის და დარჩენილ 2.5 კილოს დავიკლებთ დღეს საღამოს და ხვალა წონები ჩატარდება, უნდა გქონდეს კაი აღდგენა იმისათვის, რომ ზეგ 27 სექტემბერს მაქსიმალურად ლამაზი და სანახაობრივი ბრძოლა გაჩვენოთ. გამარჯობა. მე იაკუბ შაჰინი ვარ სტამბულიდან 26 წლის. 27 სექტემბერს ვიღებ მონაწილეობას გამა MMA 2-ზე. ჩემი მეტოქეკი სერგო ალექსანიანი იქნება. დაელოდეთ, სად იყავით? ტემპერატურა მაქსიმუმს მიაღწევს. ამ ბრძოლისთვის კონკრეტული გეგმა მაქვს, თუმცა მიმდინარეობისას სიახლეებსაც შემოგთავაზებთ. ჩხუბებს, ვინც კარგად გეგმავს, მეც მათ რიცხვში ვარ. ნულიდან წამოსული მებრძოლი ვარ და დიდი შესაძლებლობები არ მქონდა. მე ეს შესაძლებლობები საკუთარი ფრჩხილებით გამოვთხარე. ამიტომ ჩემთვის სულ ერთია. შეიძლება ამ შეჯიბრის მერე შიშველი ხელით გავიდე საჩხუბრად. მე ყველაფრისთვის მზად ვარ. მე სერგო ალექსანიანი ვარ. გავმართავ ჩემს მორიგ პროფესიონალურ ბრძოლას MMA-ში. ჩემი მოწინააღმდეგე თურქული ხორცია, უსახელო თურქული ხორცი, რომელიც არაფერს წარმოადგენს. 27 სექტემბერს დიდი ამბები დატრიალდება. ვისი ამოვნებ ბრძოლით? მეტოქეზე რა შემიძლია ვთქვა? სიმართლე გითხრათ, მის ბრძოლებს დიდად არ ჩავძიები ვარ. ვხედავ, რომ ის უბრალოდ თურქული ხორცია, მაგრამ შაბათს მე მას გავაქრობ. 4-4-ის მაგივრად მისი რეკორდი 4-5-ზე გახდება. მისტიკ სერგოს პროგნოზია მახრჩობელა პირველივე რაუნდში. ამ ორგანიზაციის შესახებ 2 თვის წინ გავიგე. როცა გავიგე, მაშინ ჩემი მოწინააღმდეგე სერგო არ იყო. სერგომდე ჩემთან ბრძოლაზე 5 მებრძოლმა თქვა უარი. ზადება ძალიან კარგად მიმდინარეობს. სასრუველი წონაც მივიღე. ეს შეჯიბრება მხოლოდ ჩემი არაა, აქ ჩემი ხალხის ინტერესიც დიდია. წონის კლება კარგად მიდის. ახლა სპლეშში ვიმყოფები. შესანიშნავი ადგილია. ჯიმი, კროსფიტი, აუზი, საუნა. დიდი მადლობა სპლეშს. მე წარმოვადგენ კლუბს Lionheart, რომელშიც არაერთი პოპულარული მებრძოლი ვარჯიშობს. ცოცხალი ლეგენდა.
настоящих легенд. Эдуард Вартанян, Арман Царукян, Давид Хачатурян, Арен Акопян, Армен Гулян. Могу очень долго перечислять. ბევრის ჩამოთვლა შეიძლება. Так что მე Lionheart-ის ახალთაობას წარმოვადგენ და ჩვენ მალე დავანახებთ სოფლიოს ჩვენს ძალას. Чувствую себя в Грузии. საქართველოში თავს ისევ გრძნობ როგორც სახლში. აქ კარგად, თბილად დამხვდნენ და მიმარეს. ქართველები ჩვენი ქრისტიანი ძმები არიან. მომწონს ეს ქალაქი, შესანიშნავი ატმოსფეროა. აქ პირველად ვარ და ზუსტად ვიცი, რომ არა უკანასკნელად. Polad, ლაპარაკით ბევრს ყვედობდი. შენი ბრძოლის საკითხი როცა სერიოზულად დადგა, შენ ვეღარ დაგინახე. გაქრი. ამ ბრძოლის შემდეგ აი აქ გელოდები, შენს ქალაქში. მე მზად ვარ. გეგმავ რომ გაგსრისო, გაგანადგურო. ცოტა გამბედაობა თუ გაქვს, პირისპირ გამოდი, მე მზად ვარ სასაუბრო. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ნოკაუტის პატრონი ვარ. ამის მისაღწევად ძალიან ბევრი ვიმუშავე. რა თქმა უნდა, მეგობრები ძალიან დამეხმარნენ ამ ყველაფრის მისაღწევად. იქ რომ მივედი, დაწყებისთანავე მოწინააღმდეგის გამოუცდელობა შევამჩნია. როცა ფეხი მოიქნია, მარჯვენა მხარეს ცარიელს ტოვებდა. ამიტომ მას შანსი არ დავუტოვე. ასევე, შაბათ დღეს სერგოსაც უშანსოდ დავტოვებ. მსგავსი ნოკაუტით დასრულებას გეგმავ. შაბათ დღეს ყველაფერი კარგად იქნება. MMA-ში ვარჯიში 2016 წელს დავიწყე. დარბაზი, სადაც დავიწყე ვარჯიში, გრეპლინგის დარბაზი უფრო იყო და ვარჯიშიც ძირითადად გრეპლინგით მიმდინარეობდა. მაგრამ შინაგანად სტრაიკერი ვიყავი და ამას თქვენს კარგად მიხვდებით. ჩემი ბოლო წარმატებული 2 ბრძოლის მოკლე ხანგრძლივობით. ბოლო დროს შიშველი ხელით ბოქსიც დავხვეწე. ამ ბრძოლაში ჩემ მოწინააღმდეგეს არავითარი შანსი არ აქვს. ოქტაგონზე პირდაპირ მის განადგურებაზე გადავალ. მე აქ სხვა მიზანი არ მაქვს. ჩემ დროშას ავაფრიალებ, მას სახეზე შევხედავ და უბრალოდ გავიცინებ.